ირაკლი, რა შვები, როგორ ხარ კაცო? როგორ ხარ, რა შვები? ვერ ისმის, აა, ეს ტელეფონი? რა შვები, როგორ ხარ ირაკლი? იევი ვე ბატონო ბიჭი, როგორ ხარ ბიჭო, როგორ? იევი მე ცუდ დღეში ვარ ეს როგორ ვარ? მართლა კაცო, კი არ ვიცოდი მე, არ ვიცოდი ეს ამბავი, არ ვიცოდი მოკლედ. რა ისავი ბატონო ბიჭი, თქვენ საერთოდ აზიანი ყავით? საერთოდ არ ვიცოდი კაცო, მდინარეზე მითხრა შემთხვევით. გადავიდი ეს რო გავიგე, გადავირიგე. რა შემიძლია გავაკეთო შენთვის? ხო იცი თავზე ვით ძალა არ არის. აუ ეგრეც ვიცოდი რომ არ იცოდი ბატონო ბიჭი არ ვიცოდი გეუბნები ადამიანობას გეფიცები. ეგრეც ვიცოდი რე. თქვენ ამას როგორ იკადრებდით ბატონო ბიჭი რა, აი გამორიცხულია მეთქი ეგრე ყოფილიყო მეთქი რა. თქვენ ყანყრატი ვინაცველი ბატონო ბიჭი რა. თქვენ როგორ მიყვალე ბატონო ბიჭი? გაიხარე ირაკლი. მომენატე. ოკეი. სასწაული კაცი ხარ, სასწაული. ისინი გევიტევი. ვინაცველი მაგ ყანყრატში ბატონო ბიჭი ეგრეც ვიცოდი. ე ბატონო ბიჭი. ხო. ეგ ყურმილი ცოტა უკან გადაიტანეთ რა. აი კისერში რო გადაიტანეთ. აი ასე? კიდე კისერში კიდე. ეუ რა სუნი ეგ კისერში. ეუ რა ცოტა აუ ჩემი კაცი ხარ. თოთო იცი და აუ გქონდი ცოტა ხანი რა მინეტრი ბატონო ბიძინა. არა ახლა ეს მილიონებს კიდე გაპატიებდი, მაგრამ ნეტაის ჩანაწერი არ მომესმინა. რომელი ბატონო ბიძინა? თელავში რესტორანში რომ მაგინებ. თელავში. გახსოვს? არ ისმის ბატონო ბიძინა, რას არ ისმის? არ ისმის ბატონო ბიძინა. თელავში რესტორანში რო იგინებოდი ჩემი მისამართით, ნეტა ეგ არ მომესმინა. აუ ნეტა მართლა ადამიანია რე. ხო ვიცი ცუდი სიმთვრალე, მაგრამ ჭემი რე ყურძენი ჭემი რე რე. რა ვქნა ირაკლი, აბა რით გიშველო? რა გავაკეთო, რა შემიძლია შენთვის? ხო იცი რა შეუვალია ჩვენი პროკურატურა და სასამართლო. იმას კიდე პრეზიდენტი რო გყავს, ყაველაშვილი ურეკავ. ყაველაშვილი რო გყავს პრეზიდენტი, ხო იცი რო გახსოვს? ურეკავ, შეიწყალე მეთქი, უნდა უთხრა, მაგრამ არ პასუხობს. აუ ბატონო ბიძინა, მე თქვენთვის აი არაფერი მომიპარავს, აი რა იმაში ყველაფერს გფიცავ აი ხალხის ფული მოვიპარე ბიუჯეტიდან კი. ამას უყურე, აბა შეხედე შენ. ეგ ფული რო ბიუჯეტის გეგონა და არა ჩემი, მაგისთვის ხუთ წელს მოგარჭობს ზემოდან კიდე. ხალხის ფული მოუპარავს თურმე ბიჭს. კაი. ხო მართლა ირაკლი ის მერე შემახსენე გასვლისას რომ კახისთან მინდა ჩავნიშნო კალაძეს და პაემანი ციხეში და არ გამომრჩეს. კალაძე გარეთ სვაბოდიზიანი კალაძე. შენთან არ არის კალაძე. როგორ მომენატრა შენი ოპტიმისტური იუმორი? ეგრე ისე რა. გეხვეწები, ლუყა მოადე რე. ლუყა მოადე გეხვეწები. აი მაგენი ხარ რე, გინეჭველი შენ რე. აუ რატო გამჭირი ბატონო ბიძინა ხე? ირაკლი, ჩემ ნდობა იქნება კაცო, მე თვითონ ჩემ თავს არ ვენდობი. ვინც მენდეთ მაგერჯი ხართ სულ ყველა. კაი რუებით. მიხედე თავს, მიხედე ბატონო ბიძინა, რა ვქნა ჩემი დაგეხმარო არ ვიცი. კაი რე ბატონო ბიძინა, რე ბატონო ბიძინა. ბატონო ბიძინა. ხეზე ცოცვა არ უნდა გესწავლებია ჯიგარო..